20000 ოჯახი მოსავლის გარეშე, 2200-ზე მეტი დაზიანებული სახლი და განადგურებული 22000 ჰექტარი სასოფლო სამეურნეო სავარგული. ასეთია სტიქიის შედეგები კახეთში. 19 ივლისის ქარიშხლისა და ღვარცოფის შემდეგ ოჯახების დიდმა ნაწილმა ყველაფერი დაკარგა. გლეხებს ბანკებისგან აღებული კრედიტების დაფარვა პრაქტიკულად აღარ შეუძლიათ. ქარიშხალმა ფესვებიანად ამოგლიჯა ხეები და მანქანები მოიღოლა. მნიშვნელოვნად დაზიანდა ძველი სასაფლაოები ყველაზე მეტად კახეთის რეგიონში. გურჯაანი დაზარალდა. გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ ჩუმლახში მცხოვრები ტარიელ რუხაძის ოჯახისთვის ერთადერთი შემოსავლის წყარო ხეხილის ბაღებია. გლეხმა ბანკიდან მოსავლის მოსაყვანად $11,000 სესხი აიღო და სასოფლო ნაკვეთები დაამუშავა. ტარიელ რუხაძე ამბობს, რომ ატმის ბაღებიდან 40 ტონამდე მოსავალს ელოდა. სულ ყველაფერი დასეთყვილია. აი აქა ჩანს, რაც არის, არაფერი ხეზე, არაფერი არ არის. რა ვიცი, რა ვთქვა. თავზევით რო გზა არ არის, თქვენ ძალიან კარგად ახედავთ. ანალოგიურ მდგომარეობაში კახეთში მცხოვრები 20000-ზე მეტი ოჯახი აღმოჩნდა. ძლიერი სეტყვისა და გრიგალის გამო რეგიონის 38 სოფელში ათასობით ჰექტარ მიწის ფართობზე მთლიანად განადგურებულია ხეხილის ბაღები და ვენახები. ადგილობრივები ამბობენ, რომ 1500 ლარი, რომელსაც ხელისუფლება კომპენსაციის სახით სთავაზობს, მათ ზარალს ვერ აანაზღაურებს. ძალიან კარგი არის ჩვენი საქართველოს მარანი და მე მგონი 1300 ლარი, ეს არის რაღაც მიზერული. სტიქიის დაზარალებულთა დასახმარებლად დღეს თელავში საქველმოქმედო აქციები დაიწყო. საკვებსა და ტანსაცმელს დაზარალებულებისთვის აგროვებს კახეთის საინფორმაციო ცენტრი. ხელისუფლების ინიციატივით მოსახლეობას პირველადი მოხმარების საკვები პროდუქტი დაურიგდა. ჩვენ ვაგრძელებთ 24 საათიან მუშაობას, მოგეხსენებათ, რომ ჩართულია მთლიანი რესურსი, მთელი საქართველოს მთავრობა კახეთში იმყოფება, ძირითადი ნაწილი. მრავალი სამინისტრო სამსახურები არის ჩართული. სტიქიის დაზარალებული სოფლების ნაწილს ჯერ კიდევ არ მიეწოდება ელექტროენერგია, სასმელი წყალი და ბუნებრივი გაზი. პრემიერ-მინისტრის განცხადებით სასიცოცხლო პირობები მოსახლეობას ხვალდილიდან სრულად აღუდგება. ვანომერაბიშვილის თქმით, დაზარალებული ოჯახები სტუდენტ ახალგაზრდებს სახელმწიფო შესაბამის დახმარებას გაუწევს. ამ დღეებში დავაზუსტოთ ზუსტი რაოდენობა იმ სტუდენტების, რომლებიც არიან დაზარალებული ოჯახებიდან და ჩვენ მივიღებთ სპეციალურ დონებს ამ სტუდენტების დასახმარებლად. მაგრამ ჩვენ მინდა გქონდეთ ზუსტი ინფორმაცია, რათა კონკრეტულად დავგეგმოთ რა ტიპის დახმარებას დავუწევთ ამ სტუდენტებს და მათ ოჯახებს. სტიქიისგან რეგიონისთვის მიყენებული ზარალის ზუსტი ოდენობა რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი. წინასწარი მონაცემებით ზარალმა 150 მილიონ ლარს გადააჭარბა.